ნაციონალური მოძრაობა საკუთარ მახეში გაება 14 მილიარდის არათუ მოსაზიდად დაპირების განსამარტადაც არავინ აღმოჩნდა მზად. პარტიის ვერცერთი ლიდერი და წევრი ვერ აკონკრეტებს რომელი ფონდი, ორგანიზაცია თუ ვინ გაიღებს სოლიდურ თანხას რისთვის და როგორ. ნათქვამი მურიგ აბსურდულ დაპირებად და კიდევ ერთხან მოკლე საარჩევნო ტყუილად დარჩა. ნინო არგულიანის რეპორტაჟი. ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო დაპირებები დაპირებებს ვერ სცდება. ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის პოლიტიკური ფანტაზია ამჯერად 14 მილიარდ ევრომდე მიდის და ამომრჩეველს არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ამ თანხის საქართველოში შემოტანას პირდებიან. თუმცა იმავე პარტიას იმავე ამომრჩევლისთვის არ აქვს პასუხი, ვინ არის ფულის წყარო. პარტიაში რიგითები ევროპულ ფონდებზე საუბრობენ ლიდერები კი წევრიანების პროცესში ქვეყნებისთვის გამოყოფილ მილიარდებზე, რომელიც თურმე სახლების მშენებლობას და გადასახადების სუბსიდირებას უნდა მოხმარდეს. თუმცა ბოკუჩავა ვაშაძე ვერცერთ ქვეყანას ვერ ასახელებენ, ვინც თანხა მიიღო და იხვეწებიან, რომ სიტყვაზე ვენდოთ. ეს არის 14 მილიარდი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებმა გაწევრიანების სხვადასხვა ეტაპზე გამოიყენეს ისეთი საჭიროებებისთვის, როგორიც არის მაგალითად საცხოვრებელი სახლების მშენებლობა, როგორიც არის კონკრეტული გადასახადების, თუნდაც კომუნალური გადასახადების სუბსიდირება. მე გეუბნებით, რომ ჩვენ გარანტიას გაძლევთ მინიმუმ 14 მილიარდ ევროს მოვიზიდავთ ამ ქვეყანაში. ფული დონორის დასახელების გარეშე დაპირების აბსურდულობაზე ყველაფერს ამბობს სახელისუფლებო პარტიისთვის. არარსებული მილიარდებით ნაციონალურ მოძრაობას, რომ ხალხის მოტყუება არ გამოუვა, ეს დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომელიც ასევე ამბობს, რომ სასოწარკვეთილებაში მყოფი ოპოზიცია ტყუილებზე გადავიდა. ევროკავშირის წევრ ქვეყანას დაახლოებით 500 მილიონ დოლარამდე შეადგენს ყოველწლიური მხარდაჭერა. 14 მილიარდი დოლარი არ არსებობს არსად. ასეთი დახმარება არავის არ მიუღია, ასეთი მხარდაჭერა არავის არ მიუღია. შესაბამისად, ეს არის მორგი ტყუილი, რომელსაც ისინი არცელებენ. თავიდან არცელებდნენ კიდევ ერთ ყულ დაბირებას, 500 ევრო პენსია, რაც იყო ასევე ჩვეულებრივი ტყუილი და თვითონ იმდენად უხეში ტყუილი იყო, რომ თვითონვე წაიღეს უკან ეს დაბირება რამდენიმე დღეში, ხო? ან პენსიის ზრდა არის თავიდან ბოლომდე დამოკიდებული ეკონომიკის ზრდაზე. ასეთი ტყუილებით კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს ადამიანები ფონს ვერ გავლენ. ჩვენ ვიქნებით ერთადერთი პოლიტიკური ძალა ამარჩევნებზე, რომელიც შესთავაზებს საზოგადოებას ერთდროულად თან ამბიციურ და თან განხორციელებად დაპირებებს. ოპოზიციამ საკუთარ სიცრუეში ევროკავშირიც ჩართო, თუმცა არჩევნებზე რომ ეს მათ ვერ უშველით, ეს იყო საკანონმდებლო ხელისუფლების მთავარი სათქმელი. მართველი გუნდისთვის ნაციონალურ მოძრაობას ფანტაზიაც კი არ უარგა, რატომ 14 და არა 100 მილიარდი. თუ მითს ამბობ, ვარემ თქვი რა 100 მილიარდი, 140 მილიარდი, რატო ეს 14 მილიარდი? ამ 14 მილიარდიდან ნახევარი შეიძლება და მეტიც დაჭირდეს სააკაშვილის მასაჟისტებს და ქართულ ხალხს ადარჩება. ოპოზიცია ამბობს, რომ პირდება საზოგადოებას ტრადიციების გაუქმებას, პირდება კაცების დაკანონების გათხოვების დაკანონებას, პირდება სუვერენიტეტის გაუქმებას და ამაში მერე ფოჩიან კამფეთებს. ეს არის მოცემულობა და არიციან საქართველოს ისტორია, რომ არ იყიდება საქართველო და სამშობლო ფოჩიან კამფეთებზე. ვითარება ოპოზიციისთვის არის წინასაარჩევნო ძალიან მძიმე. ჩვენ ხედავთ, რომ ქვეყანაში არის უწყვეტი ეკონომიკური ზრდა და ქვეყანა ყველა მიმართულებით ძალიან დიდ პროგრესს და კარგ მაჩვენებლებს აჩვენებს. ფული არის ამ ვითარებაში რაიმე კონკრეტული შესთავაზოს ოპოზიციამ საზოგადოებას. ამიტომ მიმართეს ნაცად ხერხს და დიდი ტყუილის მოშველიებით სურთ რომ გავიდნენ ფონს. მსოფლიო ბანკის შეფასებით 2024 წელს საქართველოში საერთაშორისო სიღარიბის დონე ახალ ისტორიულ მინიმუმამდე მცირდება. მაჩვენებლის 12 წლიანი გაუმჯობესებით საქართველო მსოფლიო საუკეთესო ხუთეულშია. ისე 14 მილიარდი რას დაგხვდავდა, მერე გენახათ. უმორჩილესად ვთხოვთ ჩვენს ოპონენტებს. დაგვისახელონ ფონდები, საიდანაც შეიძლება ეს თანხები ჩვენს ქვეყანაში წამოვიდეს. როგორც ისინი ამბობდნენ, კანდიდატის სტატუსის მიღების დროსაც უნდა ჩარიცხულიყო და მოსაკითხია ვინმე მხარი მიითვისა. ყველაფერთან ერთად, ასეთი არაკომპეტენტური და ზედაპირული ოპოზიცია არცერთ ქვეყანაში არ მოიძებნება. ტყუილებსაც იტყუებიან.
არჩევნებამდე 43 დღით ადრე ოპოზიციური დაპირებები ავთენტიკურობას კარგავს 114 მილიარდის შემთხვევაშიც, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას არსაიდან მოაქვს.